დღევანდელი დღე არის მართლა რაღაც ძალიან საზეიმო დღე არის. ჩემი მეგობარი ვაჟა აზარაშვილი კომპოზიტორი ახალციხიდან არის წარმოშობით და დღევანდელ დღეს ესე იგი ქალაქის საპატიო მოქალაქე თირჩენი ხო? თემურ ჩხეიძეს არაჩვეულებრივ პიროვნებას და თემურ ყვითელაშვილს. ხო სწორე ვარ? სამივეს ირჩევენ. სამივე მართლა არაჩვეულებრივ პიროვნებები არიან და ისეთ თვითონ ეს შენობა და ეს ახალი რაბათი ისეთი გაკეთებულია რომ ჭკუაზე არა ვართ საერთოდ იცით და აი ვაშა რა მართლა იცით და მე რას ხედავ იცით აი ხო შეხედავთ ახლა რამდენი ტურისტი მოდის სანახავად ეს რამდენს ნიშნავს ხო მართალია რა და რა არის იცით აი ესეთი ზეიმი საქართველოს ყველა კუთხეში უნდა ტარდებოდეს რა იცით იმიტომ რომ ხალხი სახებს რო უყურებ იცით ახლა აიკრო ზივარ არა რო შემოდიან იცით ისეთი გაბადროლი კმაყოფილი აი ეს არის ბედნიერება მე ვფიქრობ იცით და რა მინდა იცით თქვა რომ მე პირადად ჩამოსული ვარ დღეს რომ ვაჟა აზარაშვილის სიმღერები ვიმღერო ხო იმიტომ რომ 15 სიმღერა მაქვს უკვე შესრულებული ვაჟა აზარაშვილის და რა არის ეს ბოლოს კონცერტი რომ თავდება გამოვდივარ მე რაღაც გუნდი დგას ესეთი და აი როგორი სიტყვებით მღერი იცით რაღაც შიმნივით არის ისე როგორც არასოდეს ახლა უფრო გწადია ქართველებმა ერთმანეთი შევიყვაროთ ძალიან ერთიანი საქართველო ჩვენი სალოცავია აი ეს თავდება დღევანდელი ზეიმი მე ალბათ ჩემი საღამოც ჩატარდება ახალციხეში უკვე დროა ალბათ არა ვარსორე აბა რა ნუ აი ზუსტად რაბათის სცენაზე მინდა რომ ჩემი საღამო ჩატარდეს